Anakliaši, ყველა ძველი და ახალი პროექტი გაჩერებულია. Ზღვისპირა კურორტს განვითარების პერსპექტივა წართმეული აქვს. Სოფელში არსებული უმძიმესი ვითარება დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტმა შეისწავლა. Ახალი საგანგაშო კვლევა 2023 წლის ივლისში საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფლებში არსებულ ვითარებას შეეხება. Ადგილობრივები ყვებიან, რომ ანაკლიაში ელექტროენერგია და წყალი ამინდის გაუარესებისას უწყდებათ. Წვიმის დროს სახლკარი ეტბორებათ და სანიაღვრე სისტემები გაუმართავია. Არსებობს ერთი ოჯახიც კი, საიდანაც ერთი წევრი მაინც არაა წასული ემიგრაციაში. ემა გოგოხიამ დაათვალიერა ტურისტული პოტენციალის მქონე ზღვისპირა ქალაქი. ემა, რა სურათი დაგხვდა ადგილზე და უფრო კონკრეტულად რა სწვებიან ადგილობრივები? Anaklis განვითარება შეჩერებულია ერთდროს ოაზისად ქცეული ზღვისპირეთი დღეს ჭაობში იფლობა. Არ არსებობს სახელმწიფოსაგან Anaklis განვითარების კონცეფცია, პროექტები, რომლებიც მოიცავდა ინფრასტრუქტურას, სასტუმროების, რესტორნების, გასართობი ბიზნესის განვითარებას, მორგებული იყო როგორც ადგილობრივების, ისე ტურისტების ინტერესებს საოკუპაციო გამყოფ ხაზზე ოკუპირებული აფხაზეთისათვის. Anaklia განმუხური უნდა ყოფილიყო მიზიდულობის ცენტრი, თუმცა დღეს Anaklia არა ტურისტებისათვის, არამედ ადგილობრივებისათვისაც ჩიხს წარმოადგენს. Არ არის მზად საკურორტო სეზონისათვის, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობა ეკონომიკურ კრიზისს განიცდის. Უმეტესობა ადგილობრივი მოსახლისათვის შემოსავლის ერთ-ერთი წყარო, მაქსიმუმ სამთვიანი ტურისტული სეზონია. Იმის ფონზე, რომ ანაკლიას დიდი რესურსი გააჩნია, თუმცა მისი განვითარება ხელოვნურად ფერხდება, არ ხდება, თუნდაც სუბსიდირება ადგილობრივი მეწარმეების. Მაგალითისათვის თევზჭერა. Ადგილობრივების განცხადებით, ისინი ხელისუფლებისაგან უყურადღებოდ არიან დარჩენილი და საკუთარ თავს თვითონ უნდა უპატრონონ. Ეს იმის ფონზე, როცა წელს დამსვენებლები პრაქტიკულად არ არიან ანაკლიაში, რადგან ისინი ითხოვენ გამართულ სერვისებს. Ადგილობრივების განცხადებით, წინა ხელისუფლების დროს შენდებოდა პორტი, კონცენტრირებული იყო კაზინოების ქსელი, სასტუმროები, რესტორნები, კაფე-ბარები, ატრაქციონები, სანაპირო ზოლი, იუსტიციის სახლი. ცოტა რამ იყო საჭირო ამ პროექტების დასრულებისათვის. Შემდგომ სამეგრელოს და საქართველოს რომ ამოესუნთქა, არც ერთი ეს პროექტი არ არის დასრულებული, მეტიც გაჩერდა, გაპარტახდა და დავიწყებას იქნა მიცემული. Ადგილი სადაც რომ მზე კაშკაშებდა, ბრწყინავდა, საქართველოს მზე ამოდიოდა და აი რომ დააკვირდები, ეს მზე ჩაესვენა და ისევ ქართველი ხალხის, ისევ ქართველი ხალხის, რომელმაც ირწმუნა უფასო ფული 5 მილიონი თითოეულ სოფელს, აი ეს რომ დაიჯერა, გაპარტახებული ყოფილი ჩინური რესტორანი, სასტუმრო ოქროსაწმისი, ეს კატასტროფა არის, კატასტროფა, ველური მცენარე, იახტ კლუბი, აბსოლუტურად ყველაფერი, შენობები, იქ თანამშრომელთა კორპუსები იყო განკუთვნილი, მიტოვებული, გაპარტახებული, აბსოლუტურად განადგურებული არის ანაკლია განმხური. ღრმაწყლობამ პოტსაც თავირო დავანობეთ, თუმცა მასაც დიდი მნიშვნელობა ჰქონდა როგორც უსაფრთხოების კუთხით, როგორც ეკონომიკური კუთხით, მაგრამ რაც იყო ამის მომლევლის და პატრონის არ აღმოჩნდა. ხელისუფლებას რო არ აინტერესებს, აი აშკარად სახეზე არის, ამას რა პოლიტიკური კუთვნილებაც არ უნდა ჰქონდეს, არის სახეზე გაპარტახებული სანაპირო, აი პირდაპირ მნიშვნელობით წყალს გატანილი წაღებული. ერთი არ დასრულება, აგერ დღეს დაუსრულებელი 10 წელია ძვირფასი რაღაცა, არაფერი არა, ყველა ხედავს ამას. საერთოდ ანაკლია არის მივიწყებული, კერძოდ ანაკლია მივიწყებულია მთავრობისგან. უკვე მე 11 წელია მიმდინარეობს პროექტების დასრულება, მაგრამ ფაქტის სახეზე არც ერთი პროექტი არ არის დასრულებული. ყველაფერი ისეა, რაც იყო და ჩვენ კიდე ადგილობრივები ვცდილობთ, რომ რაღაცა შევინარჩუნოთ და მოვებღაუჭოთ, რომ არ განადგურდეს. აქაური მაცხოვრებელი ვარ და მე გაგრძელებულს არაფერს არ ხედავ აქ და დასრულებულს მითუმეტეს. მე დამსვენებელი არ მყავდა. Убралот ეს სამი დღე რო იყო ეს ფესტივალი, ამან ცოტა გაგვახალისა, უფრო სიმართლე რო გირთხათ, გავხალისდით, ხალხის რაოდენობა უფრო მეტი იყო და როგორც ასეთი და რუს ტურისტს მე ტურისტად არ ვთვლი. Ადგილობრივების განცხადებით, სახელმწიფო გამოვიდა ინიციატივით თითქოს და თავად აშენებდა პორტს, ამის მოსახლეობას არ ჯერა. ისინი განმარტავენ, მარტო აღმოჩნდნენ სტიქიური და ეკონომიკური გამოწვევის წინაშე. ანაკლიის ისტორია ასახავს ერთდროს ჭაობში აღმოცენებულ მზარდ ქალაქს, რომელიც ისევ კოლხეთის ჭაობში იძირება.